man kanis sațqavis efektuoroba izomeba ertietertheuli sațqavis mešveobit gavleli manzilit efektuorobis zogadi sazomiertheulia kilometri litrthan 1 litri sațqavit gavleli kilometrebis raodzenoba c s asakhaws konkretuli mankanis sațqavis efektuorobas rogz mankanis sičkaris funkcias s s sičkaris funkcias esegi s an khagnishnos sičkares ანუ უბრალოდ ეს ის Strafes აღნიშნეს ხოლმე, მაგრამ სულ ერთია ამ შემთხვევაში და მისი ფუნქცია არის აი ეს C და C არის საწოვის ეფექტუურობა. თითეული დებულება დააკავშირეთ გრაფიკის იმ მახასიათებელთან, რომელიც მას ყველაზე მეტად მიესადაგებო. აი, მოდი ناخد. ესე იგი, როგორც ხედავთ, ეს არის გრაფიკი, რას მეუბნებება ეს გრაფიკი? ახლა მეუბნება, რომ აი, ეგეთ არის, სიჩქარე გადაზომილი X ღერძზე, Y ღერძზე გადაზომილი არის ეფექტურობა. და იმის მიხედვით თუ რა სიჩქარით მოძრაობ, სხვადასხვა ეფექტურობა გაქვს. ანუ თუ მაგალითად მოძრაობ 40-დან 60-მდე კილომეტრ საათის სიჩქარით, ან რავი, რათაც რათაც ზომავენ სიჩქარეს. მანქან ყველაზე ეფექტურად ხარჯავს შენ საწვავს. ანუ ამ სიჩქარით როცა მოძრაობ, ერთი ერთეული საწვავით გადიხარ ყველაზე მეტ აა მანძილს ხო? ანუ მეტრი აღდენობის კილომეტრი. და ნუ ძალიან დაბალ სიჩქარებისთვის ნაკლები ეფექტურობა და მაღალ სიჩქარებისთვისაც ნელნელა იკლებს. კაი ბატონო, ახლა მოდი ნახოთ. ესე იგი, პირველი არის y' ღერცთან გადაკვეთის წერტილი. ნუ ამ შემთხვევაში y' ღერცთან გადაკვეთის წერტილი არის 0, ხო? როცა y, როცა x-ი 0-ია, ანუ პირobitad x-ი და y-ი ხო არის ესენი, მაინც. როცა x-ი 0-ია, y-იც 0-ია, ხო? ამიტომ 0-ში კეთავს და ამ სამიდან რასო ყავშირდება? აა ან იცი რა პრინციპი შემოგდო პირკით გავყობები. მარჯვნივ რა წერია მაგას წავიკითხავ და რომელიმე მარცხენას დაუკავშირებს. ესე იგი, პირველი მიწერე. მანქანის მიერ საწვავის მოხმარების მაქსიმალური სიჩქარეა 20 კილომეტრი ლიტრთან. ხო, ცოტა უცნაური არის სიჩქარესთან რა წერიათ კილომეტრი ლიტრთან. მაგრამ, ნუ, რა უყოთ. ალბათ ხარვეზი არის. ესე იგი, მაქსიმალური სიჩქარე არისო, აა, ალბათ სიჩქარის ნაცოდა ეფექტურობა უნდა დაეწერათ უბრალოდ და კილომეტრილიტრთან მაგით მომწერი. ხო, მაქსიმალური ეფექტურობა არის, კი ბატონო, 20 კილომეტრილიტრთან, როგორც თქვენს ეგრე იზომება, და ეხლა რასთან არის კავშირში აი ეს? Ну, y-ღერძის გადაკვეთის წერტილთან არ არის კავშირში, ხო? ანუ გვეუბნებიან, თითოეული დაებულება დაუკავშირეთ გრაფიკის იმ მაქსიმिएटებს, რომელიც ყველაზე მეტად, ну, რომელიც ყველაზე მეტად მიესადაგება, ხო? y-ღერძის გადაკვეთის წერტილს არ მიესადაგება ის, რომ მაქსიმალური ეფექტურობა მიიღება აა უბრალოდ რაც მიიღება максимаალური ეფექტურობა არის 20 კმ/ლ-დან. ანუ აი ამასთან არ არის კავშირი. შემდეგ ფუნქციის ლოკალური მაქსიმუმი ან მინიმუმი, კი ბატონო, ნუ ფაქტია რომ წარმოადგენს მაქსიმუმს. სიტყვა მაქსიმალურიც კი შედის და მართლაც ახაც ჩანს რომ აა ნუ თუ ეს ფუნქცია კიდევ არ გრძელდება, ან თუ გრძელდება, მაგრამ შეიძლება რადიკლებს მაშინ გლობალური მაქსიმუმია, ეს თורה და ლოკალური მაინც ნამდვილად არის. კარგი ბატონო, ეხლა მომ მომდენლაც აი ხოთ მომდი ზემოთ რა წავწიეთ. მანქანის 55 კმ/სთ-ამდე აჩქარებისას ის უფრო ეფექტური ხდება. ესე იგი, როცა რეალურად აკცერია რომ როცა დადიხარ 55 კმ/სთ-ის სიჩქარით машин ხარ ყველაზე ეფექტური. და ნუ ეგეც თქვით ზუსტად რომ აი დაახლოებით ამ ათ შორის როცა ხარ და ესე იგი ზუსტად ამ ათ შორის ყოფილან, პრინციპში რომ დაუკვირობდით ჩანს. ა ვიღებთ მაქსიმალურ ეფექტურობას. ახლა ეგრას უკავშირდება მოდი ეგ ვნახოთ. Ну, y-rs-tan gadaqvetis z'ertilis iseu gamoyrirtskha imetomrom y-rs-tan gadaqvetis z'ertilis shinaarsy ubravod aris, x-i rotsa 0-a, risitolia y. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც ჩემი სიჩქარე ნულია, ჩემი ეფექტურობა რა არის? და ნუ ჩემი ეფექტურობაც ნული იქნება, იმიტომ რომ არ მოძრაობს საერთოდ, ხო? ასე რომ ამასთან არაა კავშირი და უკვე ავტომატურად უნდა შეესაბამებოდეს აი ამ ქვედას და მოდი ნახოთ ეს რა არის. ზრდადობისა და კლებადობის შუალედი, ხა? კი ბატონო. ანუ მართლაც თუ ავიღებთ აი ამ graphics-ს, თუ დაუკვირდებით, ესე იგი, მანქანის ам сичქარიс მიღწევისას როცა mankan am сичкარის აღწევს ყველა ეფექტური машинwartz და მართლაც ეს адгиლი ზუსტად არის ანუ ამ адгиლიდან გინდ წავიდეთ ერთი მიმართულებით და გინდ მეორე მიმართულებით აუცილებლად იქნება უკვე ეფექტურობის კლება ხო ესე იგი ჩვენ ახლა ვართ კლებადობის შუალედში იმიტომ რომ უბრალოდ აი ამ წერტილიდან ამ მაქსიმუმიდან небеისmier მიმართულებით თუ თუ გავზარდიან შევამცირე მოკლედ ჩემი არგუმენტი, ანუ ეს განსაზღვრის არედან ნიშნულობები, მაშინ ფუნქცია იქნება, ანუ ფუნქცია დაიკლებს, ხო ფუნქციის მნიშვნელობა დაიწევს კლებას, გინ მარჟნი უწა და გინ მარცხნივ. ესე იგი, ნამდვილად აი ამ ზრდადობისა და კლებადობის შუალედтан კავშირი არის ის რომ 55 კმ/სთ როცა მიაღწევს, მანქანა მაშინ იქნება მაქსიმალური ეფექტურობა. და ნუ ბოლო იყო მანქანის მიერ საწავის მომხმარების მაქსიმალური სიჩქარეა 20, ანუ ეგ ვთქვით აი ზოგადად გილაეთ ყვა თავიშთ ეს ვთქვით რომ მეორაში შესაძლებობა და დაგვჭა ეს მანქანა საწავს არ ხარჯავს როცა ის საერთოდ არ მოძრაობს და ის ზუსტად y-ის y-ერძის y-ერძიდან გადაკვეთის წერტილის მაგასიათებელია ეს რაც წეღანაც ვთქვი რას ამბობს ამბობს რომ ნუ x-ი თვითონ 0-ია აქ ესე იგი y-იც 0-ია იმიტომ რომ როცა x-0-ო ხედავთ მაგას რომ y-იც 0-ია და შინ არც ამის ის არის რომ სიჩქარე თუ საერთოდ არ გაქვს ანუ თუ არ მოძრავობ машин ეფექტურობაც ანუ რა ეფექტურობაზე უნდა ილაპარაკო ხო მანძილს არ გადიხარ და საწვავს არ ხარჯავ და მართლაც ესე იგი ზუსტად მანქანასაც ყოველ საწვავს არ ხარჯავს როცა ის საერთოდ არ მოძრაობს კავშირში არის y герцთან გადაკვეთის წერტილთან